ადამიანის უფლებათა კომიტეტზე პოლიტპატიმრების სტატუსით გათავისუფლებული პირები კომიტეტის თავმჯდომარეს ეკა ბესელიას ხვდებიან. Შეხვედრის თემა ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების საქმეა. Შეხვედრას არესწრებიან არც საპარლამენტო უმცირესობის წევრები და არც ალიკო ელისაშვილი. Კომიტეტზე მისული პოლიტპატიმრის სტატუსის მქონეები და მათი თანხლები პირები ალიკო ელისაშვილის ბრალდებებს დაუსაბუთებელს უწოდებენ. ის აბდაუბდა და ის ახლართული საუბრები, რომელიც ალიკო ელისაშვილმა ბოლო პერიოდში ქართულ საზოგადოებას შესთავაზა, ვერანაირი მტკიცებულების და ვერანაირი რაიმე გარკვევის გარეშე, თავისთავად მან გასცა იმ კითხვას პასუხი, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, რას ემსახურებოდა მისი ეს, ასე ვთქვათ, დაუსაბუთებელი და უსაფუძვლო ბრალდებები. ეს ემსახურებოდა ერთადერთი იმ ახალ პიარს, რომელიც მან გადაწყვიტა დიდ პოლიტიკაში შემოსასვლელად, თუმცა მე მგონია, რომ ეს კრახი დამთავრდა. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის ამ საქმესთან დაკავშირებით და არაერთი დემონსტრება ყოფილა ამ საქმეებთან დაკავშირებით, არც ერთი იოტის ოდენა ნატამალ ევჩსაც არ ბადებს ის საქმეები, თუ როგორ მოქმედებდნენ ბესელია კობახიძის ეგრეთ წოდებული ტანდემი და კომიტეტი. ეს იყო წმინდა წყლის სამართლებრივად, ასე ვთქვათ, განხორციელებული სამართლებრივი ქმედებები, რაც ამ ადამიანმა განხორციელეს. არ არის ახლა საინტერესო რა თქვა ვიღაცა ელისაშვილმა როდესღაც. მე თვითონ მივეცი ალიკოს ხმა თავის დროზე, როცა მას ირჩევდნენ დეპუტატად. მაგრამ მე ფიქრობ, ეხლა არ არის სწორი. სხდომას ესწრებიან უმრავლესობის დეპუტატები. უმცირესობის წევრებმა მათ სხდომაზე დასწრებაზე უარი თქვეს იმ მიზეზით, რომ მათი თქმით, ხსენებული სტატუსით გათავისუფლებული პირების უმრავლესობას პოლიტიკასთან არანაირი კავშირი არ აქვს და ეს შეხვედრა ბესელიას მიერ მოწყობილი მასკარადია. ელისაშვილის თემაზე კომენტარებს არ ვაპირებ, იმიტომ რომ მე მგონი მისი მიზანია და ინტერესია, რომ ყოველდღე ნიუსში გავიდეს მისი თემა და ახლა საზოგადოებას ეს რამდენად აინტერესებს, მოდით ვკითხოთ, ხო? დაელოდოს პროკურატურას და პროკურატურა გასცემს იმ კითხვებს პასუხს, რაც შეიძლება რომ ჯერ კიდევ ისმოდეს. პოლიტპატიმრების სიის წევრთა უდიდესი უმრავლესობა არავითარ კავშირში არ არის პოლიტიკასთან. ამ სიაში არიან ადამიანები, რომლებიც საჯელს იხდიდნენ ნარკოდილერობისათვის, ნარკოტიკების გასაღებისათვის, მკვლელობისათვის. ამ სიაში არიან აგრეთვე ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ რუსეთის დაზვერვის ოფიცრებს და მათზე მათაობაზე ჯერ კიდევ წინა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა თქვა, რომ იყო ძალიან სერიოზული შეცდომა დაშვებული, როდესაც ისინი გამოუშვეს. ახლა ამ ადამიანებთან შეხვედრა ნიშნავს ქალბატონი ბესელიას მიერ მოწყობილ მასკარადში მონაწილეობის მიღებას და ეს მასკარადი მოწყობილი არის იმისთვისაც, რომ ერთგვარად მოხდეს პარლამენტის წევრთა დაშანტაჟება აი ამ პოლიტპატიმრებით. დღევანდელ სხდომას ესწრება პრეზიდენტის მრჩეველი ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებშიც. საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია, რომელიც მან გააჟღერა საპარლამენტო გამოსვლის დროს, არის ის, რომ აუცილებლად უნდა შეიქმნას მექანიზმი, რომელიც პოლიტპატიმარს მისცემს იმის საშუალებას, რომ ისარგებლო სამართლიანი სასამართლოს უფლებით. რამდენიმე წლის წინ, როდესაც პარლამენტმა განაცხადა, რომ ქვეყანას და სახელმწიფოს ყავდა პოლიტპატიმრები, მაშინ ასევე ითქვა, რომ ამ ადამიანებმა ვერ ისარგებლეს სამართლიანი სასამართლოს უფლებით და შესაბამისად ასეთი მექანიზმის შექმნა არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომელიც იმედია დაგვიანებით, მაგრამ მაინც შესრულდება. Სწორედ პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებულთა საკითხი გახდა დღეს დილით ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე უმცირესობასა და უმცირესობას შორის კამათის მიზეზი. უმცირესობის წევრების თქმით, იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული შეწყალების საქმესთან დაკავშირებით სიმართლის გარკვევა სურს, აუცილებელია შეიქმნას საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, რომელშიც ყველა დაინტერესებული მხარე იქნება ჩართული. ბატონმა ღარიბაშვილმა, რომელიც მაშინ იყო პრემიერ-მინისტრი, საქართველოს პარლამენტში გამოსვლისას ბრძანა, რომ ეს იყო ძალიან სერიოზული შეცდომა, რომელიც იქნა დაშვებული და ამის თაობაზე ჩატარდება შესაბამისი გამოძიება. მაინტერესებს, მიმდინარეობს თუ არა გამოძიება ამ საქმეზე და საქართველოს პროკურატურა შეუძლია თუ არა გვითხრას, თუ რა მოტივი იყო იმისა, რომ საქართველოს პარლამენტის მიერ განთავისუფლებული იქნენ რუსეთის დაზვერვის ჯაშუშები. დღეს 5 საათზე, ბატონო გზარ, თქვენს გიწევთ ამ სხდომაზე, სადაც აი ეგრეთ წოდებული ენვერის საქმით არის ცნობილი ეს გვარები, რომელიც თქვენ დაასახელეთ, მათ შორის ის ადამიანებიც იქნებიან. მე კიდევ ერთხელ ჩემ თავს არ მივცემ უფლებას დავიწყო ლაპარაკი იმ განცხადებებზე, რომელიც მაგალითად ბატონ ელისაშვილს ჰქონდა, თუ როგორ ხდებოდა განთავისუფლება, რის პასუხი ხდებოდა განთავისუფლება და არავის პრეზუმციას არ დავარღვევ უდანაშაულობის, მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით, რომ არავითარი პოლიტიკური საფუძველი იმ განთავისუფლებებს არ ქონდა. ხშირ შემთხვევაში ესენი იყვნენ მკვლელები,
და იმ ადამიანებმა, ვინც სიაში შეყავდათ ეს ადამიანები, იცოდნენ, რომ ხელს აწერდნენ მკვლელების განთავისუფლებას. ბატონო, ნუ ყვირი ხართ ადგილიდან. იმის გამო, რომ მე მესმის ეს თემა თქვენთვის ძალიან მტკივნეულია, მესმის ძალიან კარგად. რომ მესმის მოუნელებელი დარტყმა თქვენთვის, მაგრამ პარლამენტის გადაწყვეტილება ეს. პროკურატურის მხრიდან საქმის გამოძიების იმედი არ აქვს არც თავად შეწყალების კომისიის ყოფილ თავმჯდომარეს, ალიკო ელისაშვილიც საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. პოლიტბატიმრების ადგილას დაუჯდებოდი და იმას მოვითხოვდი, მოსამართლე, რომელმაც პოლიტიკური ნიშნით გაამსამართლა, იმას რატო პასუხს არ თხოვენ? პროკურორი, რომელმაც დააპატიმრა და პოლიტიკური ნიშნით ბრალი წაუყენა, ის რატომ მუშაობს ისევ პროკურატურაში? პოლიციელი, რომელმაც წვილა უბრალო დააპატიმრა, იმას რატო პასუხს? ამას არავინ არ ახსენებს, ეს ჯგუფი პოლიტპატიმრების და ელისაშვილი გაიძახე. მე დავაკავე, მე გავასამართლე თუ მე ვქენი რა. ზუსტად ვიცი, რასაც იტყვის პროკურატურა. ზუსტად დარწმუნებული ვარ, შეიძლება უბრალოდ სიტყვები წინააღმდეგის წყობა შემეშალოს, რომ არაფერი არ გაირკვა, არაფერი არ დამტკიცდა. ამას რას იტყვიან ახლა სხვა? ამიტომ მე პარლამენტსგან ველოდები საგამოძიებო კომისიას. ეგრეთ წოდებული შეწყალების საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა მთავარი პროკურორის მოადგილემაც. გიორგი გოგაძის თქმით, გამოძიება ბოლო ეტაპზეა მისული. როგორც მთავარმა პროკურორმა განაცხადა, ეს საქმე გამოძიების ბოლო ეტაპზე არის და ძალიან მალე გაიგებთ თუ რა დადგინდება. სანამ გამოძიება არ დასრულდება, კონკრეტულად ვერაფერს ვერ თქმა, არასერიოზული იქნება. ალეკო ელისაშვილი ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს შეწყალების კომისიის თავმჯდომარეობის პერიოდში მასზე ზეწოლა შეადანაშაულებენ. ელისაშვილი კონკრეტულ გვარებს არ ასახელებს, თუმცა ამბობს, რომ მას აიძულებდნენ კონკრეტული პატიმრების შესაწყალებელ სიაში ჩაესვა. ელისაშვილის თქმით, შეწყალების კატეგორიული მოთხოვნით მას ისტერიული მესიჯებიც მისდიოდა. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს. საქართველოს პარლამენტი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის შესახებ კანონპროექტს აღარ განიხილავს. ამის შესახებ დღევანდელ ბიუროს ხდომაზე გახდა ცნობილი. კანონპროექტი ინიციატორმა სოსო ჯაჭვიანმა თავად გაითხოვა. პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის თქმით, პარლამენტი წყვეტს ამ საკითხზე მსჯელობას. ეს არის კანონპროექტი, რომელშიც საუბარი იყო რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფისთვის ადმინისტრაციული სახელების თაობაზე. ეს პროექტი ჯერ კიდევ საკომიტეტო განხილვების სტადიაშია, ამიტომ ავტორს და ინიციატორს ჰქონდა აქვს ამის უფლება, ასე რომ ჩვენ მივიღეთ ცნობად, რომ ბატონმა იოსებ ჯაჭვიანმა გაითხოვა აღნიშნული პროექტი, შესაბამისად პარლამენტი წყვეტს მსჯელობას სამართალდამცავთა კოდექსში მათი ასახვის კონტექსტში. ინიციატორს ყოველთვის აქვს უფლება, რომ გაიწვიოს მის მიერ ინიცირებული კანონპროექტი, ანუ აქ რაიმე პრობლემას ვერ ხედა. კომიტეტიც საუბრობდა, რომ შემდგომი მოსმენისთვის აუცილებელი იქნებოდა უფრო კაფიო განმარტებები და განსაზღვრებები კანონში, თუმცა ის, რომ დაუშვათ ეს კანონი შეუსაბამოა დემოკრატიულ წესრიგთან, ამას ესე ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ მთელ რიგ ქვეყნებში არის რეგულაციები. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის 2 თებერვალს კანონპროექტს მხარი დაუჭირეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში. სოსო ჯაჭვიანის ინიციატივით მომზადებულ კანონპროექტს აკრიტიკებდა არაერთი არასამთავრობო თუ საერთაშორისო ორგანიზაცია. Amnesty International საკანონმდებლო ორგანოს პირდაპირ მოუწოდებდა კანონი არ მიეღო. კანონპროექტის თანახმად რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა 300 ლარიან დაჯარიმებას გამოიწვევდა, ხოლო განმეორების შემთხვევაში ჯარიმა 600 ლარი იქნებოდა. საქართველოს საარჩევნო კოდექსში განხორციელებულ ცვლილებებთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის დასკვნა მარტის შუა რიცხვებში გამოქვეყნდება. ვენეციის კომისიის წევრები თბილისში იმყოფებიან. ისინი უკვე შეხვდნენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ასევე საპარლამენტო ოპოზიციის წევრებს. საქართველოში ჩამოვიდი როგორც ვენეციის კომისიის წევრი. ვამზადებთ ორ რეკომენდაციას საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით. პროპორციული და მაჟორიტარული სისტემების ცვლილება ჩვენ არ გვეხება, ამაზე ქართველმა ხალხმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ორივე სისტემა პოზიტიურია, რაც შეეხება საარჩევნო ოლქების ზომას, მათი განსაზღვრის დროს გათვალისწინებული უნდა იყოს გეოგრაფიული ადგილმდებარეობები. მთელი კასკადია პრობლემების. პირველი, რა თქმა უნდა, თავისივე საარჩევნო დაპირებას არ ასრულებენ და როგორც ყველაფერ დანარჩენში გადამგდებები არიან საკუთარი ამომრჩევლის საზოგადოების. მაგრამ ამასთან ერთად ახალი დაყოფა საარჩევნო პირდაპირ არის დაყრდნობილი წინ არჩევნების შედეგებს, სადაც ოპოზიცია ძლიერი პოზიციები ქონდა, ის ადგილები არის გამქრალი
და ეს ყველაფერი არის დახაზული ისე, რომ არჩევნების შეგამარჯობა გაუადვილოს მართლ პარტიას. ისინი ამ გამარჯობას მაინც ვერ მოახერხებენ, მაინც ყველა შემთხვევაში დამარცხდებიან, მაგრამ ეს სისტემა არის ანტიკონსტიტუციური, იმიტომ არ ეყრდნობა სამართლიან კრიტერიუმებს დაყოფა და აი ეს კი დიდ პრობლემებში ოქნის ქვეყანას, იმიტომ ანტიკონსტიტუციური სისტემით შეიძლება ჩატარდეს არჩევნები, ან საერთოდ ვერ ჩატარდეს. ქვეყანაში არსებობს კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნები 2016 წელს სამხარეო პროპორციული სისტემით უნდა ჩატარდეს და ამ კონსენსუსს არყვის ერთადერთი, ეს არის მართველი კოალიცია, ქართული ოცნება, რომელსაც უნდა რომ თავისთავზე მოირგოს საარჩევნო სისტემა და ახლა მიმდინარეობს საარჩევნო ოქერვის გაუგონარი ჭრაკერვა იმისათვის, რომ უზრუნველყონ არჩევნებში თავისთვის გამარჯვება, მაშინ როცა დაკარგული აქვთ ლეგიტიმაცია და ხალხის მხარდაჭერა. ვენეციის კომისიას გამოთქმული აქვს შეშფოთება ამ საკითხზე. თვითონაც დარჩენ გაკვირვებულები იმ ახალი საარჩევნო გეოგრაფიით, რაც ხელისუფლებამ საზოგადოებას შეთავაზა. ფიქრობენ, რომ ეს უმეტესწილად გაართულებს ადამიანებისთვის არჩევნებში მონაწილეობის პროცესს. ჩვენ უთხარით, რომ ზოგიერთი რაიონი, რომელიც არ ესაზღვრება ერთმანეთს გეოგრაფიულად, საარჩევნო საჭიროებისთვის დააკავშირეს ერთმანეთთან, შეიქმნა გრანდიოზული საქართველოს მასშტაბიდან გამომდინარე საარჩევნო ოლქებში. ადამიანებს ჩვენ მაჟორიტარობის კანდიდატებად კი არ ვაგზავნით, იქ ვაგზავნით საარჩევნო მოგზაურობაში. და ეს რაღაცა საარჩევნო მაზოხიზმი, რაც დაამკვიდრა ქართულმა ოცნებამ, ძალიან ძიმე შედეგი მოუტრიალდება ქვეყანას. ვენეციის კომისიის წევრები პარლამენტის თავმჯდომარესაც შეხვდნენ დავით უსუფაშვილის თქმით, მან საარჩევნო სისტემაში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის წევრებს საკუთარი არგუმენტები გააცნო. კოლეგებმა ვენეციის კომისიიდან, ფელთოს მისიიდან მოისმინეს ყველა ეს არგუმენტი, რაც საფუძვლად დაედო ჩვენს მიერ გადაწყვეტილებას იმ გეგმას, რომელიც შედგება ორი პუნქტისგან. პირველი, 2016 წლის არჩევნების ჩატარება შერეული სისტემით, რომელიც არათუ შეესაბამება ვენეციის კომისიის სტანდარტებს, არამედ აღემატება კიდეც მას, იმიტომ რომ სტუმრების დაგვეთანხმნენ იმაში, რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ იმაზე მაღალი სტანდარტი დაადგინა საქართველოში, ვიდრე ვენეციის კომისიას აქვს, და სწორედ ამ სტანდარტიდან გამომდინარე მოგვიწია ჩვენ ძალიან ბევრი რაიონის ერთად გაერთიანება, თავმოყრა, იმიტომ რომ ვენეციის კომისიის სტანდარტისგან განსხვავებით, რომელიც გამონაკლის შემთხვევებში 15%-ზე მეტ განსხვავებას უშვებდა ოლქებს შორის, სასამართლომ დააწესა, რომ 15%-ში უნდა ჩატეულიყო ეს ყველაფერი და მოკლედ სტანდარტების თვალსაზრისით ეს იქნება ყველაზე უფრო მაღალი სტანდარტების სისტემა. რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, ჩვენ მე აუხსენი კოლეგებს, რომ პროპორციული სისტემაზე გადასვლა ეს არის გათვალისწინებული არა 2020 წლისთვის, არამედ 2016 წლის შემდგომვე. ანუ თუ მოხდება რიგარეში არჩევნები ან სხვა რამ, ჩვენ 2016 წლიდანვე, ანუ შემდგომის ბოლოდანვე გვექნება ახალი სისტემა, მაგრამ ამას ჭირდება გადაწყვეტილების მიღება. სამწუხაროდ გადაწყვეტილების მიღებისთვის დრო რჩება ცოტა. ვენეციის კომისიის წევრებმა პირველი შეხვედრა ცესკოს თავმჯდომარესთან გამართეს. პარალელურად ცესკოს ყოფილ თანამშრომლებს შენობის გარეთ აქცია ჰქონდათ გამართული. შეხვედრის დასრულების შემდეგ მათ დელეგაციის ხელმძღვანელებთან გასაუბრება შეძლეს და წერილიც გადასცეს. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რა ელის წინ. არჩევნები არის ქვეყნის დემოკრატიული შენებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტი და ამ ფუნდამენტს არყევს რატომღაც ცენტრალური საარჩევნო კომისია. ჩვენ მივდივართ დისკრიმინაციის გზით, კონსულტაციებს გავდივართ იურისტებთან და უკვე უახლოეს დღეებში შევიტანთ საარჩევნო სასამართლოში. მუშაობდი 10 წლის განმავლობაში ნომერ 26 თეთრი წყარო საოლქო საარჩევნო კომისიაში. 2 წლის განმავლობაში ვიყავი მდივანი, 8 წელი ვიყავი მოადგილე. გამივიდა უფლებამოსილების ვადა და აღარ მოხდა ჩემი არჩევა. ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია და მივიღეთ წერილიც. ეს საკითხი განვიხილეთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებთანაც. თუმცა ეს არ არის ის თემა, რაზეც ვენეციის კომისია მუშაობს. ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მოსაზრებებს საარჩევნო კოდექსის შესატან ცვლილებებზე. საარჩევნო სისტემაში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით საკუთარი შენიშვნები ვენეციის კომისიის წევრებს, არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებმაც გააცნეს. ოლქებიც იყო მათთვის საინტერესო საკითხი, ამ დაყოფამ წარმოშვა დამატებითი პრობლემები, როგორც არის თქვა, სხვადასხვა მუნიციპალიტეტის, სხვადასხვა სოფლების, რაიონების გაერთიანება, დანაწევრება, რაც რეალურად საკმაოდ ართულებს პროცესს. ანუ ერთი მხრივ
საკონსტიტუციო სამართლის მოთხოვნები დაკმაყოფილდა, მაგრამ მეორე მხრივ კიდევ უფრო გართულდა ეს პროცესი. ვისაუბრეთ იმაზე, რომ პროცესი არ წარიმართა გამჭვირვალედ და ძალიან დაბალი იყო საზოგადოების ჩართულობა და ინფორმირება იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელსაც ხელისუფლება ამ კუთხით აწარმოებდა. რაც შეეხება პროპორციულ საარჩევნო სისტემას, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სუბიექტების მიერ მიღებული ხმები პროპორციულად აისახოს წარმომადგენლობით ორგანოში. 2015 წლის დასასრულს პარლამენტმა მხარი დაუჭირა საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს, რომლის მიხედვით 73 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის საზღვრები იცვლება. ოპოზიცია 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას ითხოვს, რაც ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებაც იყო. ვენეციის კომისიის წევრები საქართველოს პრეზიდენტსაც შეხვდებიან. საქართველოს საგარეო ვაჭრობა იანვარში წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 24%-ით შემცირდა. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით ექსპორტი 22%-ით, ხოლო იმპორტი 25%-ით არის შემცირებული. 2016 წლის იანვარში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ არაორგანიზებული ვაჭრობის გარეშე 528 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. აქედან ექსპორტი 122 მილიონი, ხოლო იმპორტი 406 მილიონი დოლარი იყო. საქართველოში არსებული სავალუტო კრიზისის მანძილზე ეს იმპორტ-ექსპორტის ყველაზე დიდი ვარდნაა. საგარეო ვაჭრობის დეტალური მონაცემები მიმდინარე წლის 19 თებერვალს გამოქვეყნდება. 19 თებერვალსვე გაირკვევა, თუ რომელი საქონლის ექსპორტისა და იმპორტის შემცირებამ გამოიწვია ასეთი მასშტაბური ვარდნა. მოწმეთა დაკითხვის ახალი წესის ამოქმედების შესახებ 6 საათის განმავლობაში მსჯელობდნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დღევანდელ სხდომაზე. საბჭოს თავმჯდომარის ნინო გვენეტაძის განმარტებით დღეს ორგანიზაციული საკითხები განიხილებოდა, რომლებიც ძირითადად თბილისის საქალაქო სასამართლოში მოწმეთა დაკითხვაზე ორიენტირებული კოლეგიის შექმნას ეხებოდა. გვენეტაძის მტკიცებით, ახალი წესის ამოქმედებას ხელი არ შეეშლება. ტექნიკური დონე ორგანიზაციული საკითხები 20-ისთვის იქნება მოგვარებული და ხელი არ შეეშლება ამ კანონის ამოქმედებას. მოსამართლეები იქნებიან მზად ამ პროცესებისთვის, მდივნები სასამართლო აპარატის თანამშრომლებით, გზადაგზა რა პრობლემებიც წარმოიშვება, ბუნებრივია გაგრძელდება ეს პერმანენტული მომზადება და ასე ვთქვათ შეთანხმება სასამართლო კორპუსთან. რაც შეეხება ინფორმაციას იმის შესახებ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ პარლამენტს ლევან მურუსიძის უზენაესი სასამართლოს მოსამართლის უფლებამოსილების შეწყვეტის თაობაზე მიმართა, ნინო გვენეტაძის განმარტებით ეს პროცედურული საკითხია. მისი თქმით, რადგან მურუსიძე სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე გახდა, უზენაესი უფლებამოსილება უნდა შეუწყდეს. მედიასთან კომენტარის გაკეთება არის სურვა თავად ლევან მურუსიძემ. დღეს ცნობილი გახდა, რომ მოსამართლეთა ტესტების შესაძლო გამჟღავნებასთან დაკავშირებით მოკვლევის შედეგებზე იუსტიციის უმაღლესი საბჭო მიმდინარე კვირის ბოლომდე იმსჯელებს. იახ, ამ კვირაში იქნება აუცილებლად გაცნობი. აი, ამ კვირაში გექნებათ ყველა ფერზე პასუხი. ანუ დასრულებული არ არის ჯერ მკვლევა. კი, პასუხეთ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დღევანდელი სხდომა 12 თებერვალს არჩეული სამი მოსამართლის ფიცის დადებით დაიწყო. პრეზიდენტისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მოთხოვნის მიუხედავად, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეთა შესარჩევი კონკურსი გაგრძელდა. 12 თებერვლის კენჭისყრის შედეგად 30 ვაკანტურ ადგილზე 22 მოსამართლე გამწესდა. 8 ადგილი კი კვლავ ვაკანტური დარჩა. მოსამართლეთა შერჩევა დანიშნვის მარეგულირებელი ნორმების არაკონსტიტუციურად ცნობას, გადაწყვეტილების მიღებამდე კი გასაჩივრებული ნორმების მოქმედების შეჩერებას ითხოვს კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისათვის. არასამთავრობოთა პოზიციას იზიარებს პრეზიდენტიც. სასამართლო სისტემაში პრობლემების შესახებ საუბარი კვლავ მას შემდეგ გააქტიურდა, რაც თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარემ იუსტიციის უმაღლესი საბჭო და მისი წევრები გააკრიტიკა. ამის შემდეგ მის წინააღმდეგ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ დისციპლინური სამართალწარმოება დაიწყო. როგორც ირკვევა ნინო გვენეტაძის მოთხოვნით. აღსანიშნავია ისიც, რომ გადაწყვეტილებამდე ერთი დღით ადრე, 2 თებერვალს, ახვლედიანმა მოსამართლეთა საკვალიფიკაციო გამოცდაზე ტესტების გაჟონვის ფაქტებზეც გააკეთა განცხადება. ადამიანის უფლებათა კომიტეტში სახალხო დამცველის ანგარიშზე პარლამენტის მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულების ანგარიშის მოსმენა გრძელდება. კომიტეტის დღევანდელი სხდომა მთავარი პროკურატურის ანგარიშის მოსმენას დაეთმო. პროკურატურის წარმომადგენლებმა დეპუტატებს დანაშაული სტატისტიკური მაჩვენებლები გააცნეს. ანგარიშის წარდგენა კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები რამდენიმე გახმაურებულ საქმეზე ითხოვდნენ ინფორმაციას, მათ შორის ბარბარე რაფალიანცის და ეგრეთ წოდებული ლავას ოღლის საქმესთან დაკავშირებით. მესამე თუ მეოთხე ჩვენ ყოვითაც საპარლამენტო კომისიის შექმნას ხელისუფლების უმრავლესობის პასუხი არის, რომ არ არის საჭირო, იმიტომ რომ ხელი არ შეუშალოდ გამოძიებას. ამასობაში გადის წლები და პროკურატურა კი არ იძიებს ამ საქმეს.
თუ პირველ წელს, პირველ თვეებში, მეორე წელს რაღაც რელევანტურობა ქონდა ამას, რომ აი დავაცადოთ პროკურატურას, ახლა როცა უკვე 4 წელი არის თითქმის გასული ამ კვლევებიდან, არავითარ რელევანტურობა ამ ასეთ არგუმენტაციას აღარ დარჩა. თუ პროკურატურას არ შეუძლია მეტი რამ გითხრას ქვეყანაში ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფებების გავლენის მასშტაბებზე, მაშინ რაზე ვსაუბრობთ საერთოდ? აშკარად იკვეთება, რომ აეროპორტში ადამიანი ასეთი მასშტაბის, ვთქვათ, ადამიანი ქრება, აქ რაღაცა ასე ვთქვათ სერიოზული მფარველობის ელემენტებს ქონდა ადგილი უკვე სახელისუფლებო რგოლებიდან, ხო? და ამაზე არაფერს თუ არ გვეტყვით და დრო გადის და გადის, ну маши рагазе უნდა ვისაუბროთ, ვინ მართავს ქვეყანას, აი ამით აიწონება სწორედ. თავარი პროკურორის წარმომადგენლებს დეპუტატების შეკითხებზე კონკრეტული პასუხი არ გაუგციათ, თუმცა თავარი პროკურატურის მოადგილე ირწმუნება, რომ პროკურატურა წინა წლებთან შედარებით გაცილებით ეფექტურად მუშაობს. ჩვენ ძალიან ბევრი საკითხებით ვართ დაინტერესებული, რაც ქვეყანაში ვითარდება და რასაც პოლიტიკოსები ლაპარაკობენ, თუნდაც ან მაღალი თანამდებობის პირები, ჩვენი სამსახურის სპეციფიკიდან გამომდინარე ვაკვირდებით, ძალიან გულისყურით ვუსმენთ და შევდივართ პროცესში და მოქმედებთ მაშინ, როცა პლიც საჭიროთ ამის დაწყება. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს შესაბამისი ანგარიში უკვე წარუდგინეს სხვა უწყებებმა, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრომაც. საერთაშორისო დახმარების სააგენტოს ინფორმაციით, სირიაში ავიათავდასხმების შედეგად დროებითი ჰოსპიტალი დაინგრა. ამავე ინფორმაციით დაღუპულია მინიმუმ 10 პაციენტი, დაშავებულია ათობით ადამიანი. ჰოსპიტალის 8 თანამშრომელს კი ამ დრომდე ეძებენ. დაღუპულთა შორის ორი ბავშვია. დაშავებულები თურქეთში გადაიყვანეს. ჰოსპიტალის დანგრევის შესახებ ცნობას ადასტურებს ორგანიზაციის ექიმების საზღვრების გარეშე წარმომადგენელიც. MSF-ის მისიის ხელმძღვანელის თქმით, კლინიკის დანგრევა კონფლიქტების ზონაში მცხოვრებ 40,000 მეტ ადამიანს სამედიცინო მომსახურების გარეშე ტოვებს. ბრიტანეთში მდებარე ადამიანთა უფლებების სირიული ობსერვატორიის თქმით, დროებითი ჰოსპიტალი რუსული სამხედრო თვითმფრინავების სამიზნე იყო. აღსანიშნავია, რომ ორი დღის წინ მიუნხენში რუსეთისა და მსოფლიოს სხვა ლიდერი სახელმწიფოები სირიაში სამხედრო მოქმედებების ლიმიტირებაზე შეთანხმდნენ.